Mestis Rayonis Sopel Etsershi 15 Februars stumrebi chamovidnen. Zamtris amsusxian dges mati shekrebis mizezi kargi ambavi ariqo. Isini khorguanebis ojaqs sakartvelos svadesva rayonebidan ezvnen. Natesaobis samdzimris satkmelad Vakhtan Khorguantan mividnen, romasat simamri gardaetsvala. Mat shoris Tbilisidan chasuli Vakhtangis Dzmishvili Lasha Khorguanits iqo. Iqo chemi simamris gasvenebaze chamosuli. Da gasvenebis ghames amovida chemtan ak tskhorob me da ამოვიდა ჩემთან, ამ სახლში ამოვიდა. Და ამასთან ერთად მეზობელი იყო აქ, აი მისი 40 იყო. აი ამ სახლში იყო. ახალგაზრდებიც იყვნენ ოსული. Ну, ბევრი ნათესავები იყვნენ, თავმოყრილი და იყო იქ გავიდა იმათთან. ღამე ბიჭებმა დალიეს. ერთ-ერთმა ახლობელმა ლაშას მობილური სთხოვა. დარეკვით კი რამდენიმე მათგანმა ისარგებლა და ნაცნობებს გადაურეგეს. Უკვე ღამის 3 საათი სრულდებოდა, როცა ნასვამი ბიჭებიდან ერთ-ერთმა საკმაოდ ცნობილ ქალბატონს ტელეფონზე დაურეკა. Ზარს არავინ უპასუხა. Თუმცა რამდენიმე წუთში ადრესატმა თავად გადმორეკა. Როგორც თვითმხილველები ამბობენ, გინებისა და მუქარის ფონზე უცხო მამაკაცი ზარის ავტორის ვინაობას ითხოვდა. ნასვამმა ახალგაზრდამ გინებას გინებითვე უპასუხა. ლანძღვა და მუქარა მას შემდეგაც გაგრძელდა, რაც ტელეფონი ლაშას დაუბრუნდა. Ხორგუანმა უცნობთან ამოსაუბრეს აუხსნა, რომ ის საქმის ყურში არ იყო, რადგან მობილურიდან სხვებმაც დარეგეს. Მაგრამ ახსნა განმარტება არ გაჭრა. თელამ სიტუაციას ჯუმბერ გვეტაძე შეესწრო, რომელიც სოლიძმასთან მისასამძიმრებლად იმერეთიდან იყო ჩამოსული. მე არა ვარ ის ბიჭო, ვინც ეხან გელაპარაკებოდათ. იმან უთხრა იქედან, ესე უთხრა ლაშა, მე უთხრა რა მოხდა ბიჭოთ, რო უკითხე და იმან უთხრა, რომ ესე იგი მითხრა, რომ ხვალო ვილაპარაკოთ ბაჩუ ახალაიასთან. Да, შეუმაგინა და გამიტიჩა ტელეფონი. ლაშას სატელეფონო ზარებ სოფელ ეცერში მდგომი მაგთის ანძა აფიქსირებდა. ამავდროულად ჩინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალურ ოპერატიულ დეპარტამენტში იქმნება დოკუმენტი, რომ მესტიის რაიონში მოქმედებს კარგად ორგანიზებული დანაშაულებრივი დაჯგუფება. მეორე დილით 18 თებერვალს ვახტან ხორგუანის სტუმრები გზას გაუდგნენ. მესტიიდან მომავალ სამარშრუტო ვილისში რამდენიმე მგზავრი დახვდათ. ლაშა და მისი ორი ბიძა სამგზავრებთან ერთად ეცერში ჩასხდნენ და ზუგდიდისკენ წამოვიდნენ. მაგრამ რამდენიმე კილომეტრში სოფელ ჯორკვალთან სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის სპეცრაზმი შემოეგებათ. აბა სასწრაფოდ ჩამოდითო და ჩამოგხსნეს უკვენანი ძირს. მე ამ ბიჭებს ჩვენთვის არ ვხლიათ ხელი, მე და იმი მზარისთვის. ჩვენ ვიყავით ორი მამაკაცი. ამ ბიჭებს გაჩხრიკეს ეს ბიჭები, იქ მანქანასთან დააყენეს ტელეფონის ნომერი, როგორც კი გითხარი და გაიგეს ტელეფონის ნომერი ეს არის უთო და რო თქვენ ეს ვიპოვეთო, გაიყვანეს ის ბიჭები და ჩვენ რო უთხარით, რომ ესეთი რაღაც რა ხდება და ჩვენ ვიღან მიგვაკარა. ეს ბიჭები ლაშა ხორგუანი და ძმები ხვიჩა და გოჩა მილდიანები იყვნენ. მათი დაკავების ამბავს მანქანის მძღოლი და მგზავრები ასე ყვებიან. ტელეფონები ვის გაქვთო? ეს იკითხეს და მე რაღაცა მაჩვენა ტელეფონი. ეს მილდიანები იყო თუ ლაშა, არ ვიცი. ერთმა უფროსი იყო, მე მგონი, იმან ესენიც გაუსინჯა, ჯიბეები განუბრუნა, ლაშას ტელეფონი გამოართვეს. იკითხეს ტელეფონი, ტელეფონები სად გაქვთო და ერთ წელზე ქონდა მიბიჯენილი ტელეფონი და ჩვენა იმბავშვა ტელეფონი. ხუჭა მილდიანი, რომელიც ვაზიანის ბატალიონში მსახურობს, კამერის წინ გამოჩენას მოერიდა. მან ახსნა განმარტება სახალხო დამცველს მისცა. პირველი ჩხრეკის დროს ჩემს ძმას გამოართვეს მობილური ტელეფონი. მე დავინახე, რომ პოლიციელებმა ეს ტელეფონი ჩართეს და ათვალიერეს და შეამოწმეს. შენი ტელეფონის ნომერი მითხარიო, უთხარი. დაიკავეს თვითონ ტელეფონი. მე ხორგვანში ეკითხნენ, ტელეფონის ნომერი მითხარიო შენიო. უთხრა და გადმოხტე ერთი. ვისაგინებდიო წხელიო. მე გაიყვანეს განძი. სოდის გამომძიებელმა ზურა ბეიტრიშვილმა, რომელიც ამ საქმეს უძღვებოდა, მოწმეებად თავისი 4 თანამშრომელი და მანქანის მძღოლი გამოიყვანა. მან არც ერთი მგზავრი, რომელიც ხორგვანისა და მილდიანის შხრეკას და დაკავებას შეესწრო, არ დაკითხა. ჩვენ გადავწყვეტეთ ვილისის მგზავრებთან გასაუბრება და მათთან შესახვედრა სვანეთის მიმართულებით გავემგზავრეთ. გამოძიების ვერსია, რომელიც სოჩი შეიქმნა, იმ ხალხის მონათხრობით უნდა გაგვემტკიცებინა, ვინც უშუალოდ ფაქტს შეესწრო. თვითმხილველებს თბილისში, იმერეთში და ბოლოს ეცერში მივაკვლიეთ. მათი ნაამბობი გამომძიებელ ბეიტრიშვილის მიერ შექმნილ დადგენილებას რამდენიმე პუნქტში ეწინააღმდეგება. პირველი, დადგენილებაში წერია: ლაშა ხორგუანი 2007 წლის 18 თებერვალს გოჩა და ხუჩა მილდიანებთან ერთად მიემგზავრებოდა მესტიის რაიონის სოფელ ცხუმურიდან ქალაქ ზუგდიდის მიმართულებით.
ტყუილია, ტყუილია მაგი, გეუბნებით რა არის, იცი, არის მაგ ტელეფონზე ყველაფერი. ლაშა ჩვენთან ერთად დაჯდა ეცერში. ცხუმარდან მოყვებოდა ის ორი. ამისი შენწრე ჩემი ქმარიც აგვაცილა ისიც არის. თავის ისი ძები იქ ჩარდნენ არღლიანი ჯოტო იმან სუმკა მოუტანა ჩემ ბავშვს გასატნევა თბილისში. ისიც იქ ესწრებოდა. ლაშა ჩვენთან ერთად პირველი გზამდე ჩვენ ავედით და მერე მოვიდა ლაშა და ის თავის ისი ძები. იმათ ლაშა არ იცნობდა. დის იმორბიჭს. თორე მანქანაში სიტყვა რას ქვია, სიტყვა არ უთქვამთ ერთმანეთისთვის იმორბიჭს და ლაშას. დილას 6 საათზე გამოვედით სახლიდან, ჩამოვედით მე ჯუმბერი გვეტაზე და ლაშა ხორგვანი. სამი ერთი ოჯახიდან გამოსულები ჩავჯექით ეცერში. სოფელ ეცერში. ის ორი ახალგაზრდა რომელსაც თქვენ მიყვებით, მე იქან არ მინახია, ისინი მოყვებოდნენ მანამდე იყვნენ მაშინაში, სანამ ჩვენ ჩავჯდებოდით და დახვდნენ მაშინაში. Ну, тендебода ის პერიოდი იყო, რომ გამაჩერეს ცხუმარის გადასახლებთან ორმა ბიჭებმა, რომელიც ჩემთვის უცნობი იყვნენ ისინი. ზუგდიდში მიდიხარ რომ კითხო. Ну, წამოვედი და მერე დამერეკა ბიძამისმა. ბიძა ბიძამ. ლაშას ბიძამ. როცა მიდიხარ რომ მურმანიო ზუგდიდში ასე და ასე ორი სტუმარი არის და ჩემი ძმის შვილიც მიდისო. როცა ცალელი ვარ თქო და დამხვდნენ ეცერში ისინი. ცხუმარსა და ეცერშუა არის კაერთი 15-16 კილომეტრი. კოჩა მილდიანი ამბობს რომ ლაშას ის და მისი ძმა არ იცნობდნენ. კოჩა თბილისში სამკურნალოდ მიდიოდა. მისი ძმა ხუჩა კი ვაზიანის ბატალიონში ბრუნდებოდა. ცხუმარში ცხოვრობ. იქიდან მოვდიოდით მე და ჩემი ძმა. მშობლებმა ჰქონდა აღებული 10 დღიანი ჩემ ძმას. მეც აქ ვიყავი და შევედით ერთად. მე მკურნალობდი თირკმელზე. გამოვედით დავხვდით ტრასაზე. გამოიარა ვილისმა. ჩავჯექით და წამოვედით ესერში ხუთნი ჩაჯდნენ. არ ვიცნობდით არავის. მეორე წინააღმდეგობა, რაც დადგენილებაში გამოიკვეთა, უშუალოდ დაკავების ფაქტს უკავშირდება. ბეიტრიშვილი სამივე ბრალდებულზე ერთი და იგივე წერს. იგი არ დაემორჩილა და აქტიური წინააღმდეგობა გაუწია შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის თანამშრომლებს, რომლებიც მოუწოდებდნენ მას წესრიგისკენ და ცდილობდნენ აღეკვეთათ მისი კანონსაწინააღმდეგო ქმედებანი. წინააღმდეგობა გაუწიეს თუ არა ბიჭებმა? ჩემ თვალწინ არაფერი. ჩვეულებრივად შეხვდნენ. აბსოლუტურად არაფერი ვარ არ ყოფილა იგან. სანე ჩვენთან ერთად იდგა იმ ბავშვებს ხელები თავზე ჰქონდათ შემოდებული როგორც უთხრეს. მე დავინახე ეს რო ხერბორკილები დაადეს და თავი იმას რო დაარწმავინეს ეს ჩემი თვალით ვნახე. შემდეგი ბრალდება რაც ხორგუანსა და გოჩამბილდიას წაუყენეს ასეთია. პირადი ჩხრეკის შედეგად შარლის უკანა მარცხენა ჯიბეში აღმოჩნდა და ჩამოერთვა დიდი ოდენობით ნარკოტიკური საშუალება. იგულისხმება სამი აბის უბოტექსი. მანქანასთან გაჩხრიკეს და გაიყვანეს მერე გვერდზე. რო გაჩხრიკეს რა ნახეს? არაფერი არ მინახია მე იქ. არა და უყურებდით გაჩხრეკო ასე? ნუ მთელი ხალხი ხო იქ იყო რა შვიდი კაცი მეჯდა. აბსოლუტურად ჩემ თვალ წინ არაფერი არ მოუნახიათ იმათვის. იმას ქნეს ჯიბეებიც გადმობრუნეს ყველაფერი, მაგრამ იმას არ ჯიბეში ქონია ფული ქონდა ცოტა აგზის ფული ექნებოდა მეტი რა უნდა ქონოდა. დაუწყო ასე ჯიბეებზეც ნახა, ჯიბეების უნახა, კორტუკის ისინიც უნახა, მეც სპეციალურად უყურებდი, რომ რაიმე ხარ აქვთ ჯიბეში ბავშვებს. უყურებდი და იმათ, იქანა ჩვენ თვალწინ არაფერი არ უნახიათ. ბავშვებს არაფერი არ ქონია ჯიბეში. გზავრების თვალწინ ბიჭებს არაფერი აღმოაჩნდათ, თუმცა ჩხრეკა, როგორც გოჩამილდიანი ყვება მეორედაც ჩატარდა. ჩხრეკეს და არაფერი არ მოაჩინეს. მიგვიყვანეს და მანქანას კაბოზე მიგვაყოდეს. იქ ჩაგვიგდეს თვითონ სამი ტაბლეტი სუბოტექსი, სამი ლიმონკა ზურგ ჩანთაში. მერე დაიწყეს ჩხრეკვა. ჩხრეკვა დაიწყეს და ამოიღეს თვითონ სამი ტაბლეტი სუბოტექსი, სამი ლიმონკა ჩვენს ზურგ ჩანთიდან. ხვიჩა მილდიანი ჩხრეკის ფაქტს ახსნა განმარტებაში ასე იხსენებს. პირველი ჩხრეკის შემდეგ მე, ჩემი ძმა და ვილისის მგზავრი კიდევ ერთი ახალგაზრდა ცალკე გადაგვიყვანეს. სამგზავრო ვილისის წასვლის შემდეგ ჩვენ ხელმეორედ გავჩხრეკეს და ამ დროს აღმოგვიჩინეს ნარკოტიკული ნივთიერებები, რაც სავარაუდოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიერვე იყო ჩადებული. პოლიციელებმა ზურგჩანთაში აღმოაჩინეს სამი ხელყუმბარა, რომელიც მე არ მეკუთვნოდა. და თუ საიდან მოხვდა ისინი ჩემს ზურგჩანთაში, არ ვიცი.
Kota esidan tbilisamde nemsi gaviketes, nemsi gamiketes, mara ver vigzeni. Mashin miuqdi ro imokmeda nemsma. Guli merevoda. Opliani viqavi teli yigame. Gamomaqara tanze khellebzi da mashin miuqdi ro nemsi gamiketes. Tabru mekhovoda. Imedzinam teli yigame. Igero shemomiqones. Damabes seiptan. Унахет ერთმანეთი მაშინ ჩემ მაძმა მითხრა ნემსი გაგიკეთესო ვიცი თქვა ნემსი გაგიკეთეს თქვა შენ ვერ იგზენიო მე ვერ ვიგზენი თქვა თვითონ იგზონ ნემსი კონცე გაუკეთე საჯდომ კონცე ჩემ ძმას ომბუდსმენისადმი მიწერილ წერილში ნემსის გაკეთებას ხუჩა მილდიანიც იხსენებს ქალაქ ქუთაისში სხვა ავტომანქანაში გადაყვანისთანავე ვიგზენი ნემსის ჩხლეტა მარჯვენა ბარძახზე მე პოლიციელს მაშინ მეუთხარი, ნემს რატომ მიკეთებ მეთქი. რაზედაც პოლიციელებმა არავითარი პასუხი არ მომცეს და მანქანის კარი მომიხურეს. ნემსის გაკეთების შემდეგ მე დამეწყო გულისრევა, ტკიოდა თავი. თბილისისკენ მიმავალ გზაზე რამდენჯერმე ამერია გული. ნარკოლოგიურშიც ცუდად ვიყავი. იქაური ექიმს გულისრევის გამო საპირფარეშოში გასვლა რამდენჯერმე ვთხოვე. მოგვიანებით ტანზეც გამომაყარა. Чем ცხოვრებაში ნემსი არ გამიკეთებია, სამკურნალოდ მოდიოდი, მკურნალობდი თირკმელი მაწვეხებს და იმიტომ ვიყავი გამოსვლით თბილისში, იმიტომ მოდიოდი. ის და მაგ თირკმელზე. გოჩას მკურნალობაში ბიძა, ლავრენტი მილდიანიც ეხმარებოდა. გოჩა ავადმყოფი ბიჭი იყო, მე გამოვიყვანე ოქტომბრის თვეში, საავადმყოფოში ერთი თვე მკურნალობდა თირკმელებზეა. დავადებული ბიჭი ამ კურნალობის მერე შეცვენებას თავაზა ექიმმა და ცოტა ხანი დაიცვენო მერე ისევ დაივიწყებთო კურნალობას და ამ პერიოდში ამ დაცვენების პერიოდში ხუჩასაც შეფილება მოუწია და 10 დღის ვადით იყო გაშვებული ჩავიდნენ სვანეთში ნარკოლოგიური ექსპერტიზის საფუძველზე სასამართლო მილდიანებს 500-500 ლარის ჯარიმა დააკისრა პროკურორმა ქეთი ჩომახაშვილმა მათ მეორე დღესვე საპროცესო გარიგება გაუფორმა. სასამართლოზე ჩემ ძმა შეეკითხნენ პირველად, როგორ იყო ჩემმა ძმა მოთხრა. ჩაგვიგდესო, ჩაგვიყარესო, წამლებიო, ლიმონკებიო, არ ქონდაო ჩვენო, ნემსი გაგვიკეთესო. მე შემეკითხნენ, შენ რა სიტყვიო? მაგაზემეც ვერაფერს ვერ ვიტყვი თქო. ასე იყო თქვა, რაც ჩემი ძმა მოგიყვა თქვა, ეგრე იყო თქვა. ესე გამოგვიშეს იქიდან. სასამართლო განაჩენში კი მოსამართლე რეზო ნადოი წერს. სხდომაზე დადგენილი იქნა, რომ ბრალდებულები აცნობიერებენ იმ დანაშაულის ხასიათს, რომლის ჩადენაშიც მათ ედება ბრალი. სასამართლოზე საპროცესო გარიგების თანახმად ძმებს 3-3000 ლარი დააკისრეს. ამას 500-500 ლარი ნარკოტიკების მოხმარების დაემატა და ორივეს ერთად გადასახდელი 7000 ლარი დაუგროვდა. ოჯახში რაც ყავდათ, სამი ახალი, ყავდათ ის გაყიდეს იმის საფასურზე, დანარჩენი საპროცენტოც იყო აღებული, არის აღებული, პროცენტოდაც არის აღებული და ვერ გავიმეტეთ ჩვენ ბიძიები და დეიდები, მამიდები, ყველამ ცოტა პატარა წვლილები მიუტანეთ და აი იმით ვამჯობინეთ, რომ მაგათი გარეთ ყოფნა ვამჯობინეთ, ვიდრე ციხეში ჯდომასაც და ფულის ჩაბარება, აი იმიტომ მოხდება ეს ფულის ჩაბარება. ნათესავებს ბიჭების პატიოსნებაში ეჭვი არ შეაქვთ, რადგან კარგად იციან მათი ცხოვრების წესი. თიბვა, ზიდვა, წიყვა და ეს ამბავი და კარტოფილს ესავენ და იმას ამოიყვანებენ, იმას ჩამოიტანებენ ზუგდიდში, აი იმით ირჩენენ ხალხს თავსა და ზენით ბიჭები არიან და თავიანთი მიწას მარტო კი არა და მეზობლის მიწებსაც ღებულობდნენ სანახევროდ და იმასაც ამუშავებდნენ და იმით უფრო მეტი რომ მოგვემატოს ოჯახშიო და რაღაცა სული რა ვიდგათ აი მის გულისთვის, მაგრამ შრომობენ და წვალობენ ეს ბავშვები ოჯახში.
მილდიანები 18 თებერვალს დაიჭირეს და 20 გაათავისუფლეს. ლაშა ხორგუანი კი 11 აპრილს გაუშვეს და 5000 ლარის გადახდა დააკისრეს. ნიშანდობლივია ერთი ფაქტი. ხოჭა მილდიანს 5 აბისუბოტექსი და 3 ხელყუმბარა აღმოაჩნდა, ხოლო ლაშას 3 აბისუბოტექსი. და მაინც ფაქტია, რომ გამოძიებამ ლაშას მიმართ მეტი ინტერესი გამოიჩინა. თავარი კითხვა მას სოდმა პირველი შეხვედრისთანავე დაუსვა. წხელი ვისაკინებდიო რა? ბიძებმა ლაშას დაკავების ამბავი ნათესავებში ატყობინეს, მაგრამ ახლობლებმა მის ადგილსამყოფელს ვერ მიაგნეს და დასახმარებლად ომბუდსმენს მიმართეს. 19-ში საღამოს გიგა გიორგაძემ ლაშა ხორგუანი მილდიანებთან ერთად მოდულის იზოლატორში აღმოაჩინა და მათ ახსნა განმარტება ჩამოართო. ხორგუანს პირდაპირ ვკითხეთ, მობილურზე საუბარს ხომ არ უკავშირდება? ეს ყველაფერი რაც შენს თავს დაატრიალდა. მან დაიწყო ტირილი, ნერვიულად დაიწყო, ადგა და ნერვიულად დაიწყო სიარული ოთახში, მოითხოვა შეგვეწყვიტა ინტერვიუ, თავი დაგონებებინა მისთვის, ითხოვდა ადვოკატის აყვანას, რათა გაკეთებულიყო საპროცესო და ყველანაირი სხვა, ასე ვთქვათ, გზით სიმართლის მტკიცებისთვის თავის დანებებას ითხოვდა ნათესავებისაგან. ლაშაზე დარჩა შთაბეჭდილება, რომ ის იყო ძალიან შეშინებული და ის მალავდა რაღაც ფაქტს. ჩვენ შევიტყვეთ, რომ სოდის მაღალჩინოსნები ლაშასგან ზარის ავტორის დასახელებას ითხოვდნენ. მან ეს ადამიანი არ გათქვა. ზარის ინკოგნიტო ავტორმა ლაშას დაპატიმრება გაიგო და ომბუდსმენს პირადად მიწერა წერილი. 40-ის სუფრიდან წამოსვლის შემდეგ ლაშას მობილურზე დარეკავთხოვე. ნომრის აკრეფის შემდეგ დავაფიქსირე, რომ შეცნობით კრეფტი და პირველივე ზარის შემდეგ გავთიშე. დაახლოებით 2 წუთში ჩემს მიერ აკრეფილი ნომრიდან 899-53-53-51 დამირეკეს. მესაუბრა მანდილოსანი, რომელმაც მკითხა ჩემი ვინაობა და უკმაყოფილება გამოთქვა გვიან გახორცელებული ზარის გამო. მე ბოდიში მოუხადე მას და ვცდილობდი ამეხსნა, რომ მე შემთხვევით მოხდი მასთან. მოსაუბრა მანდილოსანმა ყურმილი გადასცა მამაკაც, რომელმაც შემაგინა. თავდაპირველად მე ვცდილობდი ამეხსნა მისთვის, რომ ზემოთ მითითებულ ტელეფონის ნომერზე შემთხვევით გავუშვი ზარი, მაგრამ მან კვლავ გააგრძელა გინება. მე ძალიან ავღელდი მიყენებული შეურაცხყოფის გამო და გინებას გინებითვე უპასუხე. ამის მერე მან კვლავ დამირეკა და ვინაობა მკითხა და კვლავ მაგინებდა. მე მას კითხვითვე უპასუხე მისი ვინაობის შესახებ. მან მიპასუხა, რომ იგი იყო ირაკლი. ახალ აიას კაბინეტში მოგიწევს საუბარიო და კვლავ გინება გააგრძელა. მეორე დღეს სტუმრები წავიდნენ. შებინდებისას მე გავიგე ლაშას დაჭერის ამბავი და მიმაჩნია, რომ ლაშა დაკავებულია ამ საუბრების გამო, რადგან ზარები განხორციელდა მისი ტელეფონიდან და ეს ტელეფონი მას თან ჰქონდა. ჩვენ გადავამოწმეთ სატელეფონო საუბრების დეტალური ამონაწერი. ამონაწერში ჩანს, რომ 2:43-ზე და 2:44-ზე ლაშა ხორგუანის ტელეფონზე მართლაც დაირეკა წერილში მითითებული ნომრიდან 899-53-53-51. ეს ნომერი რუსთავიორის ყოფილ ჟურნალისტ ნანუკა ჟორჟოლიანს ეკუთვნის. დღეს ის ნატოს საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის ხელმძღვანელია. შემდეგი ორი ზარი 5 წუთის ინტერვალით შესრულებულია ნომრიდან 877-98-63-63. ამ ნომრით სოდის უფროსი ირაკლი კოდუას არგებლობს. შედეგები უმაღლესი. ჩვენ დავუკავშირდით ირაკლი კოდუას და სატელეფონო ზართან დაკავშირებით კომენტარი ვთხოვეთ. შეიძლება რომ მითხრათ დავშვათ იმ პერიოდში თქვენ რა საკითხთან დაკავშირებით დარიგეთ? აი რა თქმა უნდა იმენი აი შუბინეთში როდის ვისთან დავლიკე ახლა აი რა გაქვს მე ფეშული კაუ 100 კაცს ახლა 100 კაცს და აი 200 კაცს მე ეგან ზუ ფეშლება ზუსტად მე მეშლება აი არ ვიცი ვიზე იგი ალბათონს ახსენებს ასეთ ნომერს წერს 53-53-51 მე დავრეკეო და იქიდან მაგინესო ეს ადამიანიდან და მე მქრაო რომ ესე მიცხრაო რომ მე ვარ ირაკლიო და ხვალ ახალაიას კაბინეტში შევხვდებითო ახალაიას არ არის ქენ არ დაემუქრეთ და შეიძლებოდა რომ დაგერეკათ. ზარის ავტორმა სიფრთხილის გამო სიმართლის ბოლომდე დაწერა ვერ გაბედა. მას ზარი ამ ნომერზე შემთხვევით არ გაუშვია. კერძო საუბრებიდან ჩვენ შევიტყვეთ შემდეგი. სოფელ ეცერში აფრაზიძებთან დაკავშირებული ცნობილი ძვლების ისტორიას ჟურნალისტი ნანუკა ჟორჟოლიანიც აშუქებდა. წამოსვლისას მან თავისი მობილურის ნომერი სოფელში მაცხოვრებლებს დაუტოვა. თუ რამე სიახლე იყოს შემატყობინეთო. ცნობილი ჟურნალისტის ტელეფონი ბიჭებმა კარგად დაიმახსოვრეს და ერთ მშვენიერ დღეს ერთმა მათგანმა დაურეკა. ახალაიეს კაბინეტში შევხვდებითო, უთქვამს ირაკლის მოსაუბრისთვის. ჩვენ შევიტყვეთ, რომ მას თანამოსაუბრე პატიმარი ეგონა. ანძის მეშვეობით ადვილი გასარკვევია, რომ ზარი ეცერიდან შესრულდა და მოვლენები ახალაიას კაბინეტის მიღმა განვითარდა.
მეორე დილით მესტიისკენ სოდის მოზრდილი შემადგენლობა გაემგზავრა. გენერალური პროკურატურის საპროცესო ხელმძღვანელობის დეპარტამენტის უფროსმა ხვადაგიანმა ამ საქმეში რვა გამომძიებელი ჩართო. ესენი არიან მთავარი სამმართველოდან ქუმსიაშვილი, გელაშვილი, კვარაცხელია, ლეჟავა. იმერეთის სამხარეო სამმართველოდან ამირან მიროტაძე და გიორგი ყურაშვილი. სამეგრელოს ემუსვანეთის სამხარეო სამმართველოდან თემურ შენგელია და ირაკლი ბასალია. გამომძიებლები სვანეთში სპეცრაზმთან ერთად 4 მანქანით გაემგზავრნენ. ლაშა ხორგუანს, რომელიც გრიგოლ ფერაძის სახელობის უნივერსიტეტში სემესტრული გამოცდის ჩასაბარებლად მიიჩქაროდა, კითხვებზე პასუხისგაცემა მოდულის შენობაში მოუწია. ამ საქმის შესწავლის შემდეგ ომბუდსმენმა სოზარ სუბარმა პრესკონფერენცია გამართა. საქმის შესწავლის შედეგად იკვეთება დანაშაულის ნიშნების სოდის უფროსის ირაკლი კოდუას, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს და საქართველოს პროკურატურის თანამშრომელთა ქმედებებში. საქმე შეეხება უდანაშაულო პირთა დაკავებას და მათ სისხლის სამართლებრივ დევნას პირადი შურისძიების მიზნით. ასევე დაკავებულ პირთა წამებას, მტკიცებულებათა ფასიფიკაციას, ნარკოტიკებისა და საბრძოლო მასალების ჩადებას და ნარკოტიკის იძულებით გაკეთებას. სახალხო დამცველმა ლაშა ხორგუანის წამების დეტალებიც გაამხილა. პირადი საუბრებიდან ჩვენ ვიცით, რომ მას რამდენიმე ბოთლი წყლით სავსე პლასტმასის ფოთლი გადაახეთქეს თავზე. თუმცა ისიც ვიცი, რომ ეს ადამიანი ამის დადასტურებას არ აპირებს, იმიტომ რომ დაშინებულია. შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან სახალხო დამცველის პრესკონფერენციას რეაგირება არ მოჰყოლია. მათ ინტერვიუზე ჩვენც უარი განგვიცხადეს. ნომერ პირველი იზოლატორის ექიმი ლაშა ხორგუანზე ფიზიკური ზემოქმედების კვალს ასე აღწერს. შუბლზე თმის საფარქვეშ აღენიშნება ნაფლეთი ჭრილობა. მარცხენა ყურის ნიჟარა შესიებულია. ორივე თვალბუდის ქვემოთა მიდამოში გამოხატულია კანქვეშა წითელი ფერის სისხლნაჟღენთი. პოლიციელების მიერ დაკავების ოქში აღნიშნული იყო, რომ ეს დაზიანებები მას ჰქონდა, ოღონდ მიიღო. მას შემდეგ რა წინააღმდეგობა გაუწია პოლიციას და დაკავების დროს გახდა ეს მოხდა ეს დაზიანებები, ხოლო ხორგონმა თქვა, რომ ეს დაკავებამდე ჰქონდა ეს დაზიანებები მიღებული. ანუ ის პოლიციელების მიმართ პრეტენზია არ ჰქონდა. პრეტენზია მას ჰქონდა, ოღონდ თავიდან. როცა პირველად დააკავეს და გაჩრიკეს, მან უკვე მსხელი არ მოაწერა უდანაშაულობის გამო. პრეტენზიები დაკარგა სოჩი მისვლის შემდეგ. დღეს მას ჟურნალისტებთან საუბრის სურვილი არ აქვს. მას შემოგვითვალა, რომ სათქმელი უკვე აღიარებით ჩვენებაში თქვა. მინდა მოგახსენოთ, რომ წარდგენილ ბრალდებაში თავს მთლიანად რომ დამნაშავეთ და მინდა ვაღიაროთ ჩემს მიერ ჩადენილი დანაშაული. 13 თებერვალს წავედი ნათესავის დაკრძალვაზე. 18 თებერვალს გადავწყვიტე დილითადრე წამოსულიყავი. ამ დროს ძირს დავინახე მიწაზე დაგდებული პარკში გახვეული რაღაც ნივთი, რომელიც ავიღე გავხსენი და ვნახე, რომ შიგნით იყო მოთავსებული თეთრი ფერის სამიცალიაბი და პატარა ნატეხი. ენის წვერის ამ პატარა ნატეხზე დადებით მივხვდი, რომ ის უნდა ყოფილიყო ნარკოტიკული საშუალება სუბუტექსი, რომელიც იქვე მოიხმარე. კერძოდ გადავყლაპე, ხოლო დანარჩენი სამიაბი შევინახე შარვლის მარჯვენა უკანა ჯიბეში. როდესაც ჩვენი ტაქსი მივახლოდა სოფელ ჯორკვალს, ის გააჩერეს შემხვედრმა ავტომანქანებმა, საიდანაც გადმოვიდნენ პოლიციის ფორმაში ჩაცმული პიროვნებები, რის შედეგად მოვიდნენ და აპირებდნენ ჩემს გაჩრეკას. მე შემეშინდა მათი და დავაპირე გაქცევა, რა დროსაც ხელების და ფეხების მოკნევით ვცდილობდი გაქცევას და უწევდი წინააღმდეგობას, მაგრამ პოლიციელებმა აღკვეთეს ჩემი წინააღმდეგობა. აქვე მოგახსენებთ, რომ წარსულში ნასამართლები არ ვარ. ზემოთ აღნიშნულიდან გამომდინარე, ვთხოვთ მაპატიოთ ჩემს მიერ ჩადენილი დანაშაული, რასაც გულწრფელად ვინანიებ და ვითხოვ პატიებას. ლაშა ხორგუანი.